პოლიტიკური პარტიები და სამოქალაქო ორგანიზაციები ქართული ოცნების აქტივისტების დაკავებას ეხმაურებიან და ოფიციალურ განცხადებას ავრცელებენ. 2012 წლის 10 ივნისს უფლებადამცველების ჯგუფმა ქართული ოცნების აქტივისტების ამბროლაძის, მესხისა და ამაშუკელის სისხლის, სამართლის, საქმის მასალები შეისწავლა. ჯგუფის წევრები და დაკავებულებს პოლიტპატიმრებად აცხადებენ. იურისტ ქეთი ბექაურის თქმით, ადამიანების დაკავება ინტერვიუს საფუძველზე ყოველგვარ სამართლებრივ ჩარჩოს ცდება. განცხადებაში ნათქვამია, რომ რეალურად ამომრჩევლის მოსყიდვას ადგილი არ ჰქონია. ახალგაზრდები ბუკლეტებს არიგებდნენ, ვინმესთვის რაიმე შეთავაზების და ფულის გადაცემის ფაქტი არ დაფიქსირებულა. ახალგაზრდები ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდნენ იმის გამო, რომ გაკრიტიკებული იქნნენ თავისი მართლაც არასწორი მოქმედებების გამო. მაგრამ მიუხედავად იმისა, თუ ადამიანი დაუშვათ როგორ პოლიტიკურ კურსს აირჩევს და რა განცხადებებს გააკეთებს, დაპატიმრებული შეიძლება იქნეს მხოლოდ სისხლის სამართლის დანაშაულისათვის. ჩვენ ევროსაბჭოს წევრი ქვეყნები ვართ, მიერთებული ვართ ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციას და თავიდან ბოლომდე ჩვენს პრაქტიკულ ცხოვრებაში ვითვალისწინებთ ევროპული სასამართლოს პრეცედენტებს და თქვენთვის ყველასთვის კარგად არის ალბათ ცნობილი, ასეთი პრეცედენტი არის ლავენცი ლატვიის წინააღმდეგ, სადაც ხაზგასმული არის, რომ თავისუფლება არის წესი, ხოლო მისი აღკვეთა გამონაკლისი